აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის იძულებით გადაადგილებულ პირთა სამინისტრომ ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. მიზანი აფხაზეთიდან დევნილი და აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები პირების მხარდაჭერის მიზნით თანამშრომლობის გაღრმავება და ერთმანეთთან კოორდინაციით ერთობლივი პროექტების განხორციელებაა. მემორანდუმს ხელი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის იძულებით გადაადგილებულ პირთა მინისტრმა დავით ფაცაციამ და უნივერსიტეტის რექტორმა შალვა კირთაძემ მოაწერეს. ქუთაისის უნივერსიტეტთან გავაფორმეთ მემორანდუმი, რომელიც ითვალისწინებს ჩვენი დევნილი ბავშვების სწავლებას, ჩართულობას სხვადასხვა გაცვლით პროგრამებს და ძალიან დიდი იმედი მაქვს და ძალიან დიდი სურვილი ჩვენი ერთობლივი საქმიანობით მეტ ახალგაზრდას შევუწყოთ ხელი იმისათვის, რომ მათი ჩართულობა იყოს უფრო ძლიერი, როგორც განათლების კუთხით, ისე ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისა და მომავლის გაბრძგნების თვალსაზრისით და მჯერა, რომ სწორედ ქუთაისის უნივერსიტეტი იქნება ერთ-ერთი წამყვანი უნივერსიტეტი ამ პროცესში და ამ მიმართულებით.